გავაგრძელოთ მეგობრებო, შესაქმის ციგნის წაკითხვა, თავი მე-16. ხოლო სარა ცოლი მისი არა შობდა და იყო მხევალი მისი ეგვიპტელი, რომელსაც სახელი ერქვა აგარ. ჰქვა სარა აბრაჰამს ქვეყანასა მას ქანანისასა. აჰა, ესე რა დამაყენა მე ღმერთთან, არა შობად, შევედ უკვე მხევლისა ჩემისა, რაითა შვილი ერ იქმნე მისგან და ეჩდა აბრაჰამ ხმასა სარაისა. Და მოიყვანა სარა ცოლმან აბრაჰამისმან, აგარ მეგვიპტელი მხევალი თვის, შემდგომად 10 სათხისა დამკვიდრებისა ქვეყანასა მას ქანანისასა და მისცა იგი აბრაჰამს ქმარსა თვისა, მისა ცოლად და შევიდა მისა და მიუდგა იგი და იხილა, რამე თუ მიდგომილ არს და შეურაცხ იქნა დედოფალი იგი მის წინაშე. ჰქვა სარა აბრაჰამს: მევნების მე შენგან, მეგეც მხევალი ჩემი წიახთა შენთა, ვითარცა იხილა, რამე თუ მიდგომილ არს, შეურაცხვი თქვენ მის წინაშე, საჯენ უფალმან შენ შოვრის და ჩემ შოვრის. ჰქვა აბრაჰამ სარას: აჰა, მხევალი შენი ხელთა შენთა შინ არს, იხმე ვითარცა სათნო არს შენდა და ძვირსა უყოფთა მას სარა და იუტოდა პირისეგან მისისა. წავიკითხოთ ახალ ქართულად, იგივე მოხლევი პირველი მეექვსე მოხლის ჩათვლით. თავი მე-16. ხოლო სარა აბრაამის ცოლი არ უშობდა მას და ყავდა მას მხევალი ეგვიპტელი, რომლის სახელი იყო აგარ. და უთხრა სარამ აბრაამს ქანაანის ქვეყანაში: აჰა, დამხშა მე უფალმან, რომ არ შობო, შედი ჩემს მხევალთან, რათა შვილიერი გავხდე მისგან. და შეისმინა აბრაამმა სარას ხმისა და მოიყვანა სარამ აბრაამის ცოლმა ეგვიპტელი აგარი, თავისი მხევალი 10 წლის შემდეგ აბრაამის დასახლებიდან ქანაანის ქვეყანაში და მისცა იგი აბრაამს თავის ქმარს ცოლად. და შევიდა აგართან და მუცლად იყო და ნახა, რომ მუცლად ღებულია და უპატიო გახდა ქალბატონი მის წინაშე. და უთხრა სარამ აბრაამს: ვიჩაგრები შენგან, მე მოგეცი ჩემი მხევალი შენს წიახში, ხოლო როცა ნახა, რომ მუცლად ღებულია, უპატიო გავხდი მის წინაშე, განსაჯოს ღმერთმა ჩემსა და შენ შორის. და უთხრა აბრაამმა სარას: აჰა, შენი მხევალი შენს ხელთ არის, მოექეცი მას როგორც შენ გინდა. და ცუდად ექცეოდა მას სარა და გაიქცა მისგან. გავაგრძელოთ მეგობრებო, მე-17 მუხლიდან ბოლომდე წავიკითხოთ. წყაროსაზე და წყლისასა უდაბნოსა პოვა იგი ანგელოზმან უფლისამან წყაროსა მას გზასაზე და სორისასა და რქვა მას ანგელოზმან უფლისამან: აგარ მხევალო სარა ისაო, ვინაი მოხვალ? და რქვა მას პირისეგან სარაისა დედოფლისა ჩემისა, ვილტვი. ქვა მას ანგელოზმან უფლისამან: მიიქეც დედოფლისა შენისა და დამდაბლდი ქვეშე ხელსა მისა. ქვა მას ანგელოზმან უფლისამან: გამრავლებით განმოამრავლო ნათესავი შენი, რომელი ვერ აღირიცხოს სიმრავლით. არ ქვა მას ანგელოზმან უფლისამან: აჰა, ესე რა მიდგომენ ხარ შენ და შვედზეი და უწოდე სახელი მისი ისმაელ, რამე თუ შეისმინა უფალმა სიმდაბლისა შენისაი, ესე იყოს კაცს ველურ, ხელნი მისნი ყოველთაზე და ხელნი ყოველთანი მის ზედა და წინაშე ყოველთა ძმათა მისთა დაიმკვიდროს. და ხადა აგარ სახელსა უფლისასა, რომელი გიეჩვენა მას, შენ ხარ ღმერთი, რომელმან მომხედე მე, რამე თუ თქვა ვითარმედ წინაშე პირისა პირისპირ ვიხილე, რომელი გიმეჩვენა მე, ამისთვის ეწოდა ჯულღმუსა მას ჯულღმულისა და იგი ვიხილე წინაშე. აჰა, ესე რა შოვრის კადესსა და შოვრის ბარათსა. და უშვა აგარ აბრაჰამს ძეი და უწოდა აბრაჰამს ძესა თვისა, რომელი იგი უშვა მას აგარ ისმაელ. აბრაჰამ იყო 86 წლის, რაჟამს უშვა აგარ ისმაელი. და წავიკითხოთ მე-17 მუხლიდან ქართულად, ახალ ქართულად. ბოლომდე, მე-16 მუხლამდე. დაიპოვა იგი უფლის ანგელოზმა წლის წყაროსთან უდაბნოში, წყაროსთან სურის გზაზე. და უთხრა მას უფლის ანგელოზმა: აგარ სარას მხევალო, საიდან მოდიხარ და სად მიდიხარ? და თქვა სარასგან, ჩემი ქალბატონისგან გავრბივარ მე. და უთხრა მას უფლის ანგელოზმა: მიბრუნდი შენს ქალბატონთან და დამდაბლდი მის ხელქვეშ. და უთხრა მას უფლის ანგელოზმა: გამრავლებით გავამრავლებ შენს თელს და არაღირაცხება სიმრავლის გამო. და უთხრა მას უფლის ანგელოზმა: აჰა, შენ მუცლადღებული ხარ და შობ ძეს და უწოდებ მას სახელს ისმაელს, ებრაულად შეისმინა ღმერთმა, რადგან შეისმინა უფალმა შენი სიმდაბლისა. იქ იქნება ველური კაცი,
ის იქნება ველური კაცი, მისი ხელები ყველაზე და ყველას ხელები მასე და თავისი ყველა ძმის პირისპირ დამკვიდრდება და უწოდა აგარ მას სახელი უფალს, რომელიც ელაპარაკებოდა მას, შენ ხარ ღმერთი, რომელმაც მომხედე მე, რადგან თქვა, პირისპირ ვიხილე, რომელიც მეჩვენა მე, ამის გამო უწოდა ჭაა, სადაც პირისპირ ვიხილე, აჰა, კიდესსა და ბარათს შორის. Da ușo agarma Abraham zeda uțo da Abraham sahele tavisa zisa romelt ușo agarma Ismaeli. Holo Abraham iqo 86 წლისა როცა ușo agarma Ismaeli Abrahams. Tavi 17. Da iqo Abraham 99 წლის და ეჩვენა უფალი Abrahams და რქვა მას. Me var ღმერთი შენი. Სათნო იყავ წინაშე ჩემსა და იყავ უბიწო. Da, დავდო აღთქუმაი ჩემი შოურის ჩემსა და შოურის შენსა და განომრავლო შენ ფრიად. Განგამრავლო შენ ფრიად და დავარდა აბრაჰამ პირსაზე და თვისა დაეტყუდა მას უფალი და რქვა. Da მე აჰა ესერა, ყოფ აღთქუმასა ჩემსა შენთანა და იყო მამა მრავალთან ათესავთა. Da არ გარა გეწოდო შენ სახელი აბრაამ, არამედ იყო სახელი შენი აბრაჰამ. Da რამე თუ მამად მრავალთან ათესავთა დაგადგინე შენ და აღგაორძინო შენ ფრია და დაგადგინო შენ ნათესავა და მეფენი შენგან გამოვიდნენ და დავამტკიცო აღთქუმაი ჩემი შოურის ჩემსა და შოურის შენსა და შოურის ნათესავისა შენისა შემდგომად შენსა ნათესავისა მათისადმე აღთქუმად საუკუნოდ რაითა ვიყო შენ და ღმერთიდან ნათესავისა შენისა შემდგომად შენსა ქვეყანა ეგე რომელსა შენ ვწირობ ყოველი ქვეყანაი ქანანისა იმიქცე შენ და ნათესავსა შენსა სამკვიდრებლად საუკუნოდ Da, ვიყო მე მათა ღმერთი და რქვა უფალმა აბრაჰამს. Შენ აღთქუმაი ჩემი დაიმარხე, შენ ნათესავმა შენმან შემდგომად, შენსა ვიდრე ნათესავადნე მათა და ესე არს აღთქუმაი რომელი დაიმარხოთ შოურის ჩემსა და შოურის და შოურის ნათესავისა. Შენისა შემდგომად შენსა ვიდრე ნათესავადნე მათა. წინა დასცვითო თქვენ ყოველსა წულს ნათესავსა შოურის თქვენსა და წინა დაიცვითო ხორცი წინა დაცოტილებისაი. Აღთქუმეთ შოურის ჩემსა და შოურის თქვენსა და ყრმასა რვისა დღისასაც წინა დასცვითოთ ყოველსა წულსა ნათესავსა შოურის თქვენსა სახლისა ნაშობსა სახლისა შეინსასა ვერცხლი წყიდულმან რომელი იყოს ნაშობი უცხოთ ესლისაი რომელი არ არის ნათესავისგან შეინსა წინა დაცოთით წინა დაიცვითოს სახლის წულმან სახლისა შეინსამა და ვერცხლით ფრდილმან და იყოს აღთქუმაი ჩემი ხორცსა თქვენსა აღთქუმად საუკუნოდ და Sulman Roman ara daițuitos xorcițe țiana dațotilemisa tvisisai dghesa mervesa moizpos suli mis natesavisgan tvisisa rame tu aghtkumai chemi gandakarva. Tsavikitkhot megobreba 1-i da 15-i mokhri 18-i tavis. Akhal kartulat. Da iqo Abrahami 99 tslisa gaechvenam upali Abrahams da utramas. Me var ghmerti sheni satno iqavi chem tsinashe da iqavi ubitso. Da davdeb chem saghtkmas chemsa da shen shoris da gavamravleb. Gagamravleb shen zlier da davarda Abraham pirkve da elaparaka mas ghmerti da utkhra aha me aghtkmas chemi shentan da ikneba mama mravali khalkhisa da agar gatsodeba sakheli shen Abrahami aramed ikneba sakheli sheni Abrahami radgan mravali khalkhis mama dagadgine shen da agaurdzineb shen zlier zlier da dagadeb shen dagadgen shen khalkha da mepheebi shengan gamoule Da davdeb chems aghtkmas chemsa da shen shoris da shens tes shoris shen shemdeg mat modgmashi saukuno aghtkmat rata viqo shentvis ghmerti da sheni tesnistvis shen shemdeg da mogtsem shen da shens tes shen shemdeg kveqana sadats mtsirob kanaanis pel kveqanas saukuno samplobelo da viknebi matvis ghmerti da utra ghmertma Abrahams kholo chems shen chems aghtkmas da itsav shen da sheni tesli shen shemdeg tavis modgmashi Da ეს არის აღთქმა რომელსაც დაიცავ ჩემს და თქვენ შორის და შენს წეს შორის შენს შემდეგ მათ მოდგმაში. წინა დაიცვეთ თქვენგან ყოველი წული და დაიცვეთ ხორცს თქვენი წინა დაცვეთილობისას და იქნება აღთქმის ნიშნად ჩემს და თქვენ შორის. Და ყრმა ამ 8 დღისამ დაიცვითოს თქვენმა ყოველმა წულმა თქვენს მოდგმაში. სახლი წულმა შენი სახლისან და ვერცხლით ნაყიდმა ყოველმა უცხოთ ზეთაგანმა, რომელიც არ არის შენი თესლიდან. Დაცოთით დაიცვეთ სახლი წული შენი სახლისა და ვერცხლით ნაყიდი დაიქნება ჩემი აღთქმა თქვენს ხორცეს საუკუნო აღთქმად და დაუცოთელი მამოკაცი რომელიც არ დაიცვეთ ხორც თავისი დაცოთილობისას მერვე დღეს მოიკვეთება ის სული თავისი მოდგმიდან რათა ჩემი აღთქმა დაარღვია რადგან ჩემი აღთქმა დაარღვია და უთხრა ღმერთმა აბრაამ სარას შენ სოს გავაგზავნოთ მეგობრებო
ძველი ქართულით. დარქვაო აბრაჰამ სარას ცოლს, შენს არ გარაიწოდოს სახელი მისი სარა, არამედ სარა იყო სახელი მისი. ხოლო ვაკურთხოი იგი და მოქცე შენ მისგან შვილი და ვაკურთხოი იგიც და იყოს ნათესავა დიდა და მეფე ნათესავისა შენისგან გამოვიდოდიან. Da, da, varda. Abraham pirsa zeda twisa, da, ganicina gulsa twisa, da, itro da, ukuetu asisat lisa sa esuas, da, ukuetu sara otmeus da atisa lisa mașuas, qua Abraham gmerca. Ismael eset schondin cina șeșen sa upalor, qua gmertman Abrahams. He esera, sara gishweșen zei da utu de sahelimisi Isaac, da, da, vam tkito achtkumai cemi. Mistana achtkumat sau kuno de natesauisa misetana shemgumat misa. Holo Ismailisatvis aha esera vismine sheinda wakurt hoigida aghwaurdzinoigida ganomravloigi pria da 12 natesauis shves da misse igi natesava didat. Da achtkumai chemi da vamtkitso Isakistana romeli gishve shen sara amaso jamsa tselitsatsa meoresa. Da daasruna sitqvani ese misami marda miskan. Tavikitkhot me 15 mukhlidan 23 mukhlis 23 mukhlamde. Akhal kartulat. Da utrag mertma Abraham, Sara shens tsols agar ezodeba tavis sakhelis Sara, aramet Sara ikneba misis sakheli. Da vakurtxe mas da mokcem shen misgan shvilis, da vakurtxe mas da ikceva khalkha da khalkta mepeebad mis khalkta mepeebi misgan gamoli. Da davarda Abraham epirkve da gaetsine da tkva tavis gonlebash. Nu tu 100 tslisas eqoleba ze da nu tu Sara 90 tslisas shobs. Da utkhra Abraham magmerts Ismaelma aman itsotskhlo shen tsinashe da Utra ahmertma Abrahams, ho, arra, sarra, sheni tsoli gishob shen zes da utodeb mas sakhels Isaaks, da davdeb chems aghtkmas mastan saukun vaghtma da mis testan mis shemdeg. Kholo Ismaelis shesakheb, aha, me shevismine sheni, sheni, aha, vakurtkhed igi da aghvaurdzide mas da gavamravleb mas zlir, 12 khalks tsarmoshobs da vaktsev mas dit khalkhat. Kholo chems aghtkmas davdeb Isaakta, romelsats gishob shen sara da amdroisatvis meore tselitsats. Da daasrul laparaki mastan da amaghda gmerti Abrahamisgan. Gavagzot 23 mukhlidan bolomdi. Da moiqona Abraham Ismael zeitvisi da qovoni sakhlisa nashobnitvisi da qovoni vertskhit tsqiduni da qovoli tsuli katsdai mat sakhlisa Abrahamis da idatsina dasvita tsina datsvitileba igi mati jamsa mas mis dghisasavit artsa etqoda mas gmerti. Abraham iqo 99 tslis Odes tina daetsvita khortsni tina datsvitilebisa misi sai kholo Ismael ze imisi 18 tslis ajam tina dasvita khortsni tina datsvitilebisa misi sai shamsamas mis dghisasa tina daetsvita Abraham da Ismael zeman misman da qovote kasta sakhlisa misata da sakhlisa nashrota da vertskhlit prtilda 90-ta gan natesavta gan tina dasvita ese igi akhal kartula tsavkitkhot ekha Da moiqona Abrahama Ismaili tavisi ze, qvela tavisi sakhlitsulisgan da sakhlitsuli da qvela vertskhit naqiti da qoveli tsuli kastagan Abrahamis sakhshi mqopit da dasvita mati tsina datsvetiloba im dghis im jams rogorc 19 gmertman da Abraham iqo 99 tslisa rotsa daetsvita khortsi tavisi tsina datsvetilobisa kholo Ismaili misi ze 13 tslisa iqo rotsa dasvita khortsi misi datsvetilobisa Da im dghis da im jamis da itsvites Abraham da Ismaelma misma ძემ da misi sakhlis qvela mamakatsma da sakhlitsulma da vertskhit naqidma sva modgmis khalktan dasvita mat gavagzelot tavi 18 pirveli merve mukhlis shatulit echona gmerti Abrahams mukhasam mas tana mambreisa jdaraigi karta matze da karvisam misisata shua samkhris აღიხინა თვალინთვის და იხილა და ჰა სამ კაც დგეს ზედა მისა და იხილა იგინი და აღდგა მირბიო და შემთხვევად მათა კარიდგან კარვისა მისისაი და თაყვანი სამად ქვეყანაზე ზედა და რქვა მათ უფალნო უკვე თუ პოვე მადლით წინაშე თქვენსა ნუ თანა წარმოვათ მონასა თქვენსა მოიღონ წყალი და დაგბანენ ფეხნი თქვენი და დაიგრილეთ ხესე ქვეშე და მოიღონ პური და ჭამეთ და ამისა შემდგომა წარვედით გსასა თქვენსა ვინაიდგან მოაქციეთ Monica tkvenisa da tkves egreti iqo qot vitartsas tku da istrafa Abraham shesulat karva sarais darkva mas adre qavda shesuare sami saqauli sami ndoi da kmen qurbeuli da zroxata mirbio da Abraham da moibakh po ichvili da keteli da misca monasa da istrafa shesakmet da moigo erboi da zei da khpo igi romel shekhna da daugo mat da chames da igi tsinashe matsa da gaxesa mas kveshe
ახალ ქართულად წავიკითხოთ. Დაიჩვენა მას ღმერთი მამბრეს მუხასთან, რომელიც იჯდა იგი თავის კარვის კართან შუა დღისას, დაახილა თავისი თვალები და დაინახა. Aha, sami kaci tauze da adga maz da dai nakha da gai gca mat shesa gebe blat tauzi karu iz kalu den da taqvanis ca mic amde. Da tkua, upalno, tu povoj madli shenc ina shen nu ča uli shenc monash. Moidanen cqaz da dagbanen tkuens pekheps da gagril debit khis kuesh. Da moidan purz da čame da mi shendek cadi tkuens gzaze, romlis gamoz gadmo uxuet tkuens monastan. Da utkres, iz gaakete rogorz tkui. Da იჩქარა აბრაამა კარავში სარასთან და უთხრა მას, იჩქარე და მოზილე სამი საწყაო სამინდო და გააკეთე კვერები. Და ძროხებისკენ გაიქცა აბრაამი, დაიყვანა ხბო, ჩვილი და კარგი და მის სამსახურს და ჩქარობდა მის მომზადებას. დაიღო ერბო და რძე და ხბო, რომელიც მომზადა და წინ დაუდო მათ და ჭამეს, ხოლო თვითონ წინ ედგა მათ ხის ქვეშ. გავაგრძელოთ მეცხრე მუხლიდან მეთხუთმეტე მუხლის ჩათვლით. ვქვა აბრაამს, სად არ სარა ცოლი შენი? Მან მიუგო და რქვა, აჰა, ეგ რა სახსა შინა. Kua upalman Abrahams, movakcio da movida shenda jamsavi ama jama da esua Sara zei. Abraham da Sara mokhutsebul niqvens da gardasrul dgheta. Muakda Sara dedata tsesa. Ganitsina Sara gulsa tvise da rkua, argasa da rai momeca mi akamomde da atsupali chemi mokhutsebul ars. Kua upalman Abrahams. Raisa იცით, განიცინა სარა გულსა თვისა და თქვა, ჭეშმარიტად შემეა, რამე თუ მე დავბერდი, ნუ უკვე შეუძლებელ არს ღვთისათანა სიტყვაი. Მოვიდე შენ და რომელსაც წადიოდა და ესვა სარა ძეი და უარყო სარა და თქვა, არა ვიცინოდი რამე თუ შეშინდა და თქვა, არა, არამედ იცინოდი. წავიკითხოთ ახლა ახალქართულად მე-9-დან მე-15-მდე მუხლი. დაუთხრა მას, სად არის სარა ცოლი შენი? ხოლო მან მიუგო და უთხრა, ჰა, კარავშია. Da tkua, mobrundebi da mova shentan am drois, am jamistvis da iqoleba ze Saras, shens tsols, kholo Saram gaigona karvis kartan iqora mis ukan, kholo Abraami da Sara mokhutsebuli da khangadasulebi iqulen da shetqotili khonda Sara zedata tsesi. Da gaitsina Saram tavistvis da tkua, jeran qolia mi akamde, chemi batoni ki mokhutsebulia. Da utkhra upalma ghmertma Abraams, ratum gaitsina Saram tavistvis da tkua, nu tu martla shob, me khom davberdi, kanauzduria ghtvis sitqva. Am დროისათვის დაბრუნდები შენთან ამ ჟამისთვის და იყოლება Saras ძე. დაუარყო Saram და თქვა არ გამიცინია, რადგან შეეშინა და უთხრა არა გაიცინე. გავაგრძელოთ მე-16-ე თავი. აღდგენ კაცნი იგი მიერ და შთაახედეს პირსაზე და სოდომისასა და გომორისასა, ხოლო აბრაამთან უვიდო და მათ და წარგზავნიდა და თქვა უფალმან და ნუ მალოვა მე აბრაამისაგან მოლიცე ჩემისა რომელი მეგულების მეყოფად. Abraham იყოს ნათესავა დიდა და მრავლა და იკურთხეოდიან მის სამიმართყოვანი ნათესავნი ქვეყანისანი. უწყოდე რამე თუ ამცნო შვილთა მისთა და სახსა მისა შემდგომად მისა. Და იმარხვიდენ გზათა უფლისათა ყოფად სიმართლესა და მსჯავრცა. აითა მოაწიოს უფალმან აბრაამიზე და ყოველივე რავდესაცა ეტყოდა მას და თქვა უფალმან. ყაღადება ისო დომისაი და გომურისაი გამრავლებულა არს და ცოდვანი მათნი დიდარიან. გარდავიდე და ვიხილო უკვე თუ ყაღადებისაებრ მათისა, რომელი მოიწევიან ჩემ და ეგრეთ აღესრულებიან რაითა ცნა და მოაქციეს მისა და მივიდეს სოდომად, ხოლო აბრაამ დგა ღაწინაშე უფლისა და მიეხლა აბრაამ და რქვა უფალსა. Ნუ წარწყმედოა მართალი უღმთოი სათანა და იყოს მართალი გივითარცა უღმთოი. უკვე თუ იყვნენ მართანი ქალაქსა მაშინა ერგასისნი წარმესწმიდნია იგინი. Ara da atsadoa qoveli igi adgili ergasis ta matvis martalta ukve tu iqnen mashina. Nu sad ara qo ama sitqis saebr vitarmet mokkal martali ugmtoi saitana da iqos martali gi vitartsa ugmtoi. Nu sad ara romeli chi qovese qoqanasa ara qoa sasheli dar tkva gmertman. Ukve tu iponen sodom sashina ergasis martalni da vatsado qoveli ve igi adgili matvis. Miugo Abraham dar kva gmertsa ara viqo sitqva duplisam imart rame tu მე ვარ მიწაიდე ნაცარი, უკვე თუ აკლდენ ერგასისთა ხუთ მართანი, წარმესწმიდო ხუთთა მათთვის ყოველივე ქალაქი, და თქვა ღმერთთან არა წარწმინდო, უკვე თუ პოვნენ მუნ 45, და შეძინა აბრაამ მერმე სიტყვად, უკვე თუ იპოვნენ მუნ 40, და თქვა უფალმან არა წარწმინდო 40 მათთვის, და თქვა აბრაამ, უკვე თუ განიცხდე უფალო, უკვე თუ მიტყოდეღა, იპოვნენ თუ 30, და თქვა არა წარწმინდო, პოვო თუ მუნ 30. Da tkua Abraam, rame tu makusga sitqva tu plisa mimart iponen tu mun 20, da tkua ara tsarqmina 20 matvis, da tkua Abraam, nu ukve raime upalo ukve tu vitqodiga ertgzis, iponen tu mun 10,
და თქვა უფა მან არა წარწყვინო ათთამათვის და ამაღლდა უფალი ვითარზე დასხრა სიტყვა და აბრაჰამისა მიმართ და აბრაჰამ წარვიდა სახითთვისა. Ახალ ქართულად წავიკითხოთ, მეგობრებო, ესე იგი ეს არის მე-16 მუხლიდან ბოლომდე. Da, adgnen ikidan katsebi da gakhedes Sodomisa da Gomoris saxes, kholo Abrahami miqveboda da atsilebda mat. Da upalma tkva, kana da upharami Abrahamisgan chemis saxurisegan rasats me vaketeb. Da Abrahami ikceva dit da mraval khalkha da ikurtkheba misit kveqnis qvela khalkhi. Radgan vitsi rom ubrzanebs tavis zebs da tavis saxs tavis shemdeg da daitsava nuplis gzebs rom magasrul samartali da mshauri. Rata muavlinos Upalman Abrahamze qvelaperi rats utkhra mas da tkva upalma gaqadeba Sodomis da Gomorisa gamravde da mati tsodobebi didia zlier amitom chavalda mnakhav chemamde moghtseuli mati gaqadebis aeb tu ikcevian kholo tu ara metsodineba da gabrunden ekina katsebi da mividnen Sodomshi kholo Abrahami ise idga uplis tsinashe da miuakhloda Abrahami da utkhra nu tu daqupa martals ukhtostan eta da ikneba martali rogorc ukhto tu ikneba 50 martali khalakshi daqupa mat არ დაიდო მთელი ადგილის 50 მართლის გამო თუ იქნებიან მასში? არაფრით არ გავაკეთებ შენ ამ სიტყვისაებ, რომ მოკლა მართალი უხთოსთან ერთად და იქნება მართალი როგორც უხთო? არაფრით. საჯული მთელი ქვეყნისა არ აღასრულებს ჯარს და თქვა უფალმა ღმერთმა, თუ ვიპოვის სოდომში ქალაქში 50 მართალს და დავტოვებ მთელი ადგილის მათგან. Და მიუგო აბრაამმა და თქვა, ახლა დავიწყე ლაპარაკი უფალთან ხოლმე მიწავ არ და ნაცარი. Და თუ დაკლდება 50 მართალს 5 Da gupau khutis gamutel kalaks da tko ar da gupau tu ipovik 45 da daumata kulao mas mis mimart natkoms da tko tu agmoshteba ik 40 da tko ar da gupau 40s gamo da tko ra ikneba upau tu vitqi da tu agmoshteba ik 30 da tko ar da gupau tu ik vipovi ik 30s da tko radgan maks satkmeli upanta tu agmoshteba ak ik 20 da tko ar da gupau 20s gamo da tko ra ikneba upau tu vitqi kidev ertkhel Tu აღმოჩნდება იქ 10 და თქვა არ დაღუპა 10-ის გამო და წავიდა უფალი როგორც კი შეწყვიტა ლაპარაკი აბრაამთან და აბრაამი დაბრუნდა თავის ადგილას. ესე იგი მეგობრებო აბრაამი ლოცლობდა რა მამათმავლებისთვის და სოდომელებისთვის რომ რისხვა შეეჩინებინა მათზე და შეეწყალებინა. Არა, არამედ ლოცლობდა იმ ქალაქში მყოფ მართალი ხალხისათვის 10-ის თუ აღმოჩნდებაო თუ შეეშებიო რომ ის ქალაქი განადგურო. Da, ati martelis gamo, gadavifikrebo im khalakis ganadgurebas. Tsarmoidgnet megobrebo. Mamatavlebze, mamatavlebze sheqalebaze ki arlotsovda Abrahami. Aramed im martali adamianebisatvis, romelits im mamatmavalta kveqanashi tskhovrobden. Da, ati martelis ki aragmoshta Sodom Gomorshi, rom upals gadaefike tavisi chanapikri. Gavagzelot megobrebo, tavi me-19. Movides orni igi angelozni Sodomad mimtsukhri da Lot ჯდა ბჭეთაზე და ქალაქისა და ვითარცა იხილნა იგინი ლოტ აღდგა შემთხვევად მათა და თაყვანისცა ქვეყანასაზე და დარქვა აჰა უფალნო მოაქციეთ სახით მონისა თქვენისა და დადეგი და დაიბანანით ფეხმი თქვენი და აღიმსვე და წარვედით გზასა თქვენსა ხოლო მათ თქვენს არა არამედ უფანტაზე და ვიყვნე დაიძულა მათ და მიაქციეს მისი და შევიდეს სახსა მისი და უმზადეს მათ სერი და უქუნეს მათ უცომოი და ჭამეს ვიდრე დაძინებადდე ხოლო კაცნი იგი ქალაქისა სოდომანი გარემ მოადგეს სახსა მას ჭაბუკითგან ვიდრე მოხუცებულადმდე და ყოველი ერი ერთმამად გამოხადოდეს ლოც და ეტყოდეს მას სად არიან კაცნი იგი რომელს შემოვიდე შენ და ღამე გამოიყვანენ იგი ჩვენ და რაითა თანავე ყვნეთ მათ გამოვიდა მათა ლოტი წინაშე კარს და კარი შემოეწება ზურგით და რქვა მათ ნუ სტახსამთ მაგას ზმანო და ნუ იქ ბოროცა არიან ორნი ასუნი ჩემნი რომელთა არიციან მამაკაცი გამოგვარნე იგინი თქვენ და იხმიენით იგინი ვითარცა სათნო გიჩ თქვენ განაკასთა მათ ნურანას უყობთ ბოროცა ვინაიდან შემოვიდეს თქვენ სართულსა სახლისა ჩემისაცა მათ რქვეს მას გარე იქი და რქვეს შემოხვეთ წირობით ნუ სასჯელისაცა ყოფად აწ შენ ბოროტი გიყოთ და მძლავლოდეს კაცსა მას ლოც ფრია და მიიწინეს კართა შემოსვლად განყვნეს კაცთა მათ ხელი მათ და შეიტაცეს ლოცშინა სახლი და კარნეგი სახლისანეში დაიხშნეს ხოლო კაცნი რომელი ყვნეს კართაზე და იგონდეს იგინი სიბრმითა ციდგან ვიდრე დიდადმდე და განიბნინეს და ეძიებდეს კაცსა წინამძღვარსა პირველი და მე-12 მუხლი წავიკითხოთ ახალ ქართულად და მივიდა ორი ანგელოზი სოდომში საღამოს ხოლო ლოთი იჯდა სოდომის კარიბჭესთან და დაინახა ლოთმა და წამოდგა მათი შესაგებლად და თაყვანისცა პირით მიწამდე და უთხრა აჰა ბატონებო გადმოუხიეთ თქვენი მონის სახლისაკენ და დაისვენეთ და დაიბანეთ თქვენი ფეხები
Da, adri adeki da tadi tkuens gzazi da tkues ara moedanze da visuneb. Da izula isin da gadauhues mas da shevden mis sakhshi. Da momza da mat sasmeli da khmiadebi gamoutsqo mat da chames. Da vidre da iziand ne khalakis katsebi sadomelebi garshemoortqen sakhs chabuki da mokhutsam da mteli yeri ertat. Da moukhmes lotsa, gamoukhmes lotsa da iubnebi mas. Sadarian katsebi romlebits moudne shenta gamit, gamoiqvan isini chven da ratat tanaveqot mat. Da gamouida loti mattan tsinakarshi da kari moikhura tavis ukan. Da utkhra mat, ara zmebo ar chaidinot boroteba. Qaos me 2 asuli, romlebsats ar sheutsvit mamakatsi. Gamoiqvan mat tkventan da moekhetsit mat rogorc gesiemoneba tkven. Kholo dam katsebs nu moekhtsevit usamartlot, radgan shemouidne chemi sakhlis cherkvesh. Da utkhres gadi ikit ikit. Mokhodi mtsirobisatvis tu samartits gansashelat, amiton akhla shen upro tsuts gagiketeb vidre mat. Da mzdavrobden katse lotse. Ძლიერ და მიუახლოვდნენ კარის შესამტრევად, ხოლო გაიწოდეს კაცემ მახელები და შეიტაცეს ლოტი თავისთან სახლში და სახლის კარი ჩაკეტეს, ხოლო კაცებს, რომლებიც იყვნენ სახლის კართან, დამართეს სიბრმავე დიდიდან პატარამდე და დაიღავნენ კარის ძებნით. დაუთხრა კაცებმა ლოტს, მკალშენ ვინმე აქ სიძეები ან ძეები ან ასულები, ან თუ სხვა ვინმე კალშენ ქალაქში გაიყვანი ამ ადგილიდან. გავაგრძელოთ, მეგობრებო, ძველ ქართულად. Coacas cațta mat lots, arian tu aca vin meșeni zeni anu, si zeni anu asun. Cine tu scoai vinars șeni amas calac să canic mani amir adgilit. Rame tu, țarus cum de ce n-am as adgilsa, țarus cum de ce n-am adgilsa amas. Rame tu amagul da, ca gade bai matiți în așa oprise da, mugolul la ce nu palma șemus rad magas. Carmi de lot trobat si de tatuiste, rame ta mie cu nesasun misni da, coamat, adgilit amir. Adgilit rame tu țars cum tu pali calac samas da basroba uci da mate se ține și mața. Dar ajam țis care iho, ahsrapel de sangelos negiloți da et hodes, ah de gata gani cu anețoli se inda sunușen din omeni ari în șentana da, ganu e drai tara, țars cum ne ulciule basata namas calacisasa. Dar șet sunez da upcoris angelos da mat heli țoli se mise da helni, or tasul ta mista ni ride basama suplisa sa mazeda. Dar gani cu anam igini gare dar quest, canirine tau și inda nu care u cu ichilau, nu ți-a stat ca o să mă să nahep să-mi tad kerzoiul tode, nu cu e tana șeip cra, cu a matlot, geodrebit quen, upal nu cem nu rametu poa, aluba i monamant quen, ma ține șet quen, da canadidet, aluba i quen, romă sa copt cem zida, canadine bat sulice cemisa, neverdzal mit canadine bat tad kerzo nu cu e mețios me borot iese de mocude, a hai să le cala chestia ahluars mil tolvat cem de mod. Arțirea de ganuere, să dăm țirea iars, dar ganuere sunt ce mi-aș înțeli, dar cu am asupra mahaigera, toal gahuen, situasa magas, raitara, da vaccio calakese romisatus cu, istra pe ucu e ganuere nebadmun, rametu, verhele meci pe biscopa sakmi sa mi-aș vidre 600 de șendamu, rametu se tot da saheli calakisa e mis segor, zei moi pina calak sa lot șevi da segor, da upalma acuima sodom se zede da gomor sa cuncuba i da cecli, uplisa mier zecit. Da da acția calakebi, igi da ovelni sanahebi, da ovelni, dam kudrebulni mis calakisai da ovelni vem cenarei kohanisai da mihila colman lotisma martlukunda ikna igi zegl marilis. Odita mekuse muhulis, chatulit avgit hoda hal kartulat, metor mete muhulida. Da utkres kacem lots. Ha. Kaushen mimi aksi dzebi an asulebi. Ან თუ სხვა ვინმე ყავშენ ქალაქში გაიყვანი ამ ადგილიდან, რადგან დავაქცევთ ჩვენ ამ ადგილს, რადგან ამაღდა მათი ღაღადება უბრძნაში და მოგვავლინა ჩვენ უფალმა მის მოსასპობად. Და გამოვიდა ლოთი და ილაპარაკა თავის ძეებს, რომლებმაც ითხოვეს მისი ასულები და უთხრა ადექით და გადით ამ ადგილიდან, რადგან მოსპობს უფალი ქალაქს და სასაცილო გამოჩნდა თავისი ძეების წინაშე. ხოლო როცა ცისკარი დადგა, აჩქარებდნენ ანგელოზები ლოტს და ეუბნებოდნენ ადექი და წაიყვანე შენი ცოლი და შენი 2 ასული, რომლებიც ყავს, და გადი, რათა შენც არ დაიღუპო ქალაქის ურჯულეობასთან ერთად. Და შეცდნენ და მოკიდეს ანგელოზებმა მის ხელს და მის ცოლის ხელს და მისი 2 ასულის ხელებს, რათა შეიბრალა უფალმა იგი. Და იყო, როცა გაიყვანეს ისინი გარეთ, უთხრეს: გადარჩენით გადაარჩე შენი სული. Გადაარჩინე შენი სული, ნუ მოიხედა უკან, ნურც გაჩერდები თელს შემოგანეში, მთაში გადარჩი, რათა არ იყო მათი თანაზიარი. Და უთხრა ლოთმა მათ: გევედრებით უფალო, რადგან პოვა შენმა მსახურმა წყალობა შენ წინაშე და განადიდე შენი სიმართლე, რომელსაც აღასრულებ ჩემზე, რათა იცოცხლოს ჩემასულმა. ხოლო მე ვერ შევძლებ გადარჩენას მთაში, ვაი თუ მეწიოს მე ბოროტება და მოკვდე. აჰა ესე რა,
aha, ეს ქალაქი ახლოს არ ჩემთვის, რომ გავიქცე იქ ის პატარა იქ გადარჩები, განა პატარა არ არის, და იცოცხლებ შემისული. დაუთხრა მას, აჰა, გამაკვირვა შენმა სახემ და ამ სიტყვამ, რომ არ გამონადგურო ქალაქი, რომელიც შესახებას თქვი. ამიტომ იჩქარე, რათა გადარჩე იქ, რადგან ვერ შეძლებ საქმის აღსრულებას, ვიდრე არ შეხვალ იქ შენ იქ. ამის გამო უწოდე იმ ქალაქს სახელი სეგორი, ესე იგი ებრაელებ პატარა. მზე ამოვიდა ქვეყანაზე და ლოთი შევიდა სეგორში. Და უფალმა აწვიმა სოდომზე და გომორზე გოგირდი და ცეცხლი უფლისა, ცეცხლი უფლის მიერ ზეციდან. Და გაანადგურა ეს ქალაქები და მთელი შემოგარენი და ყველა ცხოვრები ქალაქებში და ყველაფერი აღმოცენებული მიწიდან. Და მიიხედა მისმა ცოლმა უკან და იქცა მარილის სვეტად. Და ადრე ადგა აბრაამი განთიადისას მივიდა ადგილას, სადაც იდგა უფლის წინაშე. Გავაგრძელოთ მეგობრებო 27 მუხლიდან ბოლომდე. Აღვიშტო აბრაამ ადგილსა მას განთიასა და დგა წინაშე უფლისა და მიხედა პირსაზე და სოდომისასა და გომორისასა და პირსა ყოვლისა ქვეყანისა სანახებისა და იხილა. და აჰა ესე რა აღვიდო და ალი ცეცხლისა იქ ქვეყანით. Ვით არც არმური სახომილისა და იყო დაქცევასა მას უფლისა მიერ ქალაქებისა მის სანახებისაცა მოეხსნა უფალს აბრაამ და გამოიყვანა ლოთ შორის დაქცევისა მისგან რაჟამს დააქცია უფალმა ქალაქები იგი რომელსა შინა დამკვიდრებული იყო ლოთ. აღვიდა ლოთ სეგორი და დაჯდა მთასაზე და ორნი ასუნი მისნი მის თანა რამეთუ შეინანა სეგორს შინა დამკვიდრებაი და დაემკვიდრა ქვაფსა შინა იგივი და ორნი ასუნი მის თანა. ქვა უხუცესმა უმწემესა მას მამაი ჩვენი მოხუცებულ არს და არავინ არ ქვეყანაზე და ვინცა შემოვიდა ჩვენ და ვით არცა იგი წესი არს ყოვლისა ქვეყანისაი. მოვედა ვასვათ მამასა ჩვენსა ღვინოი და დავწვეთ მის თანა და აღვადგინოთ მამისგან თესლი. დაასვეს მას ღვინოი და ღამე და შევიდა უხუცესი და დაწვა მამისათვის სათანა მას ღამესა. და რაცნა დაწოლა იმისი და აღდგომა ინლოთ და იყო ხვალიცეგან ქვა უხუცესმა უმწემესა მას. აჰა ეს რამე დავწე გუში მამისა ჩვენი სათანა. ვასვათ მას ღვინოი ამასა ღამეს და შევედა დაწევ მის თანა და აღვადგინოთ მამისა ჩვენი სათანა თესლი. ასვეს მას ღამესა მამასა მათსა ღვინოი და შევიდა უმწემესი იგი და დაწვა მამისათვის სათანა და არააგრძნა დაწოლა იმისი და აღდგომაი. Და მიუდგეს ორნივე გიასული ლოთისეგან მამისათვისისა და შვა უხუცესმან მან ძეი და უწოდა სახელი მისი მოაბი და თქვა მამისა ჩემისაგანი. Და ეს იარს მამაი მოაბელთაი ვიდრე დღეინდა და დღემდე. შვა უმწემესმან მან ძეი და უწოდა სახელი მისი ამანი. ძე ნათესავისა ჩემისაი ეს იარს მამაი ამანელთაი ვიდრე დღეინდა და დღემდე. 27 მუხლიდან გავაგრძელოთ ბოლომდე. Da gadaxeda Sodomis da Gomoris saxes da shemogarens mitis piris da dainakha da aha adio da ali mitsidan rogorc almuri ghumlisa da iqo rotsa mosra upalma shemogarens qola kalaki gaixsna gmertma Abrahami da gaiqona Lotin grevis shuagulidan rom ganadgura upalma kalakebi romlebshits tskhorovda Loti davida Loti Segoridan da dajda matse da misi ori asuli mastan ertat radgan sheeshina damkudreba Segorish da dasaxta gamokvabulshi is da misi ori asuli mastan ertat და უთხრა უფროსმა უმცროს ჩვენი мама მოხუცია და რავინ არის ქვეყანაზე ვინ ჩემოა ჩვენთან როგორც წესია მთელს ქვეყანაზე მოდი და დავალევინო ჩვენს მამას ღვინო და დავწოთ მასთან და აღვადგინოთ ჩვენი მამისგან თესლი და დაალევინეს თავის მამას ღვინო იმ ღამეს და შევიდა უფროსი და დაწვა თავის მამასთან იმ ღამეს და ვერ გაიგო მისი დაწვა და ადგომა და იყო მეორე დღეს უთხრა უფროსმა უმცროს აჰა დავწექი გუშინ ჩვენს მამასთან დავალევინოთ მას ღვინო ამ ღამესაც და შედი და დაწექი მასთან და აღვადგინოთ ჩვენ მამისგან თესლი და დაალევინეს იმ ღამეს თავის მამას ღვინო და შევიდა უმცროსი და დაწვა თავის მამასთან და ვერ გაიგო მისი დაწვა და ადგომა და მოცადიღო ლოთის ორივე ასულმა მამისგან და შვა უფროსმა ძე და უწოდა სახელი მისი მოაბი ებრაულად მამა ჩემისგან და თქვა მამა ჩემისგან არის ეს არის მოაბელთა მამა დღემდე დღემდე და შვა უმცროსმა ძე და უწოდა სახელი მისი ამანი ებრაულად ჩემი ძე ერისა ძე ჩემი ერისა და თქვა ძე ჩემი მოდგმისა ეს არის ამანელთა მამა დღემდე დღემდე აწვიმა უფალმა უფლის მიერ ცეცხლი რომ წერია მეგობრებო ამ თავში არ უნდა ვიგულისხმოთ რომ ორი უფალი არის აქა წერია რომ აწვიმა უფალმა სოდომზე ცეცხლი უფლის მიერ ხედავთ მეგობრებო ამ უფლის ცეცხლი აწვიმა უფალმა და რა ზოგადად ორი უფალი უფალმა აწვიმა უფლის მიერ ცეცხლი უფლის მიერ ცეცხლი ცეცხლი უფლისა. თავი მე-20 გავაგრძელოთ.
Dacă ar mai dami Abraham cu cana chadilot kerzo da daeshena shouris kadesha da shouris sufsa da iqopoda gerars. Tku Abraham saraistvis tsolis amitsa uitarme dai chemi ars, sheeshna sitqvad uitarme tsoli chemi ars, nu kve mokraniki kats da mis khalakis da mistvis. Miaulin Abimelek mepeman gerarel taman da miiqvana Sara, movida gmerti Abimelekisa dzilsa shnagame da rkva mas. Hai grashen mokuda dedakatsa magis dzlit, rame tu ege sheqopil ars gmarsa. Holo Abimelek ara sheikhoma zatkva upalo natesavi umetsari da martali tsarskvindova. Anu ara manu kva mea uitarme dai chemi ars da ama mitkhra me uitarme dzmai chemi ars. Gurita tsmperite da simarte da khelta ita qavese. Kva mas gmertman chvenebas amas me utsqi rame tu gurita tsminta qavese da geride shen raitara sodo chem da momart. Amistvis ara giteve shen shekhebat. Mas. Na akhal kartulat pirveli da mekse mokhli. Da, da, izra Abraham și Samhretis, care au fost în Damku, de la Kadesh, de la Sursuri, de la Cirob, de la Gerarši. Da, tkva Abraham, Saraze, Tavisoze, Čemi Daris, Radgan, Šešin, da, etkva Čemi Colia, Romar Mojek, Latigi Kalakis, Kacev, Mizgam. Da, Gagzan, Abimelek, Magerari, Smepem, da, Cajikwana, Sara. Da, Mivida, Hmerti, Abimelek, da, Cidiši, Gami, da, Utra. Aha, Šen, Moku, da, bide, da, Kacis, Gamu, Romar, Mojikwani, Radgan, Igit, Horovsk, Marta. Holo Abimeleki ara sheekhomas da tkva upalo umetsar da martal khalks da qupav. Man ar mitkhra gana chemi da aris, da aman mitkhra me chemi zma aris. Tspeli guli da martali khelebdi gavakete es. Utkhra mas gmertma zilshi. Vitsi me rom tspeli gulit gaakete es da dagintei me shen, rata ar shegetsoda shen chems momart. Amis gamo ar gagishu shen rom shekhebodi mas. Gavagzilot. Holoats ukve ets tsoli katsa rame tu tsinatsamet qoli ars da ilotso shentvis da tskhonde holo. Ucoi tu ara, ucunse, ucode, ramet, twitter, met, mokude, șenda, coloni, veșeni, da, rim, stobi, melik, ciskrat, da, moto, da, covel, tave, armata, twist, da, miut, na, covel, nive, sitwani, urtam, mata, da, șeș, na, covel, tamat, casta, uplisa, prieda, miut, da, bimelik, abrams, dar, coamas, raie, se, mihau, choi, nu, cod, tra, șenda, mi rametu, moție, cemze, da, me pomaza, cemze, da, cod, didis, sakme, romeli, arawin, knis, mihau, ne, dar, coabi, melik, abram. Abraham Srai Gulisa, Mogihta da Kawese, Tatko Abraham Rametu, Tku Nukwe Araras Prisahure Badgil Samas, Holome Momklan, Tolisa Chemisad Zlida, Rametu Cheshmarde Dai Chemiars, Mamit Tara Dedit, Holo Ikna Chem da Tsol, Tarametu Iko Rajams Kamomikwaname, Khmertma Sahrisegan Mamisa Chemisad Warkumagas, Esesimart Neho Chem da Mokovo Sadgilsa, Rometsa Shevidet Mundkwa Chem to Sutarmet Zma Chemiars, Holom Boyu Abimelik Atasi Drakma, Didrakmat schovarit ez valakevi monanitam khilvanda misna Abrahams da ukun sad mas sara coli misi dar kwa Abimelek Abrahams. Aha, kwekanda chemi tina shashense da sadatsa gnebaus da iwane. Kholo saras shko aha miwets atasi didrakmat zma shashensa. Aiseni ikuna shenda pasat pirisa sheni sa da qovotave shentanata da qoveli ichishmariten. Kholo ilots Abraham khtisa mimarda gankurna gmertman Abimelek da coli misi da khilvani misi rametu. Dachshvit dachshak mertma qoveli sashoi saxsashin Abimelekisa Saras zlit tolisa Abraham Abrahamisa. Gavagzilot meshute mokhdan bolomde. Kholo akhla daubrune tsoli radgan tsinatsametqvelia igi ilotseb shentvis da itotskhleb. Kholo tu ar daubruneb itode rom mokudebi da shen da qvela sheniani. Da adre adga Abimeleki gantiedisas da moukhma tavis qvela msakhurs da tkva. Quella es sitqva matsa qurasaqeba da sheshina qvela katsie da dauza Abimelek ma Abrahams da utkhra mas es ra gviqavi chven gana ra shektsoda chen rom moatsie chemze da chem samepoze didi tsodva sakme romelis aravis gauketebie gamikete me utkhra da utkhra Abimelek ma Abrahams ra gedo gulshi es rom gaakete da tkva Abrahama radgan tkvi ikneba ar aris qtvis moshisheba am adglas da me momklavan chemi tsolis gamo radgan martlo chemi da aris mamis mkhridan da ara dedis mkhridan da gaxta chemi tsoli Mamis khridan chemi da aris, dara dede chemis khridan. Khidavt anu is mamis khridan iqo magisi da. Da iqo rotsa gamomiqvana me gmertman mama chemis sakhridan utkhari mas. Ese samartali qav chemtvis qvela adgila sadats shevad. Ik tkvi chemze chemi zma aris. Da iqo Abimelekma atasi didrakma tskhrebi da khboebi da monebi da mkhvelebi da mitsa Abrahams da daubruna mas Sara misi tsoli. Da utkha Abimelekma Abrahams. Aha, chemi kveqana shen tsinashi sadats shen mogtsons dasakhti. Holo Sara sutkhla ham miwetsi 1000 didrakma shen zmas es ikneba sheni piri sapasulat chentvis da qolasvis vin chentan aris da qolastan gamart gamartldi rom es egi chentan ar qarda tsoliwaro
და ილოც აბრაამმა ღვთისმიმართა განკურნა ღმერთმა აბიმელექი და მისი ცოლი და მისი მხეულები დაშვეს. Რადგან დახშვით დახშვა უფალმა გარედან ყველა საშო აბიმელექის სახლში სარას აბრაამის ცოლის გამო. Დავასრულოთ მეგობრებო მეოცე თავი. Მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამის და ძალიერება სულსაც მინდისა იყოს ყველა თქვენგანთან. ამინ.